time I met her, I was in better shape. I should have learned from the first time, but here I am again. Oh, my lover, where have we gone? All I want is your easy love. Oh, my lover, where have we gone? How I'm on that day I lost your easy love. And I want your easy love. And I miss your easy love. დე. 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 I want fruit and hamburger. Really? Oh, And yeah. me too. That's cool. Me too. Yeah, let's eat something like hamburger or okay. ნიკა! თავიდან ვერ ხვდებოდა ის გუგა, ხო იცი რა საკითხს მიყურებს. იცინი დედა, აქ ხართ? დედა, ამ პიჟამაში აქ რა გინდა? კი გიხდები. სად იყავით? იცი რამდენი გეძებეთ? დედა, ვერაფრით ვერ გაგაღვიძე დილით და მერე ამდექი და გამოვრთე ის მაღვიძარა. გუშინ ვერაფრით ვერ დავიძინე, მერე დილის წამალი დავლია და ალბათ მაგიტო არ გამეღვიძა. არა უშავს, მე გავყევი და ყველა ანალიზი ავიღეთ. ესე იგი, ნიკა იმდენი აცინა, ეს გერმანელი ექთნები? მეც იმდენი ვიცინე, რომ ვერსად რო ვერ ვნახეთ. კაი, დედა, მოვედი, აქა ვართ, რა განერვიულებს? ნიკა ბოდიში რა და ძალიან დიდი მადლობა ჯერ ამხელა გზაზე წამოგიყვანეთ და მერე გაწვალებთ ესე. რა სისულელეა რა მაწვალე, ისე გავერთეთ. სადღაა ესეთი ბიჭები? ნუნუკას ყავს საამაყო შვილი. აი ეს ისყავა არის, ცოტა რძი ჩემ რო გიყვარს. აი მე როგორ დაიმახსოვრე? დედა, მედიცინის კონსპექტები დაიმახსოვრა და ამას ვერ დაიმახსოვრებდა? ხო, ეგეც მართალია. ავიდეთ, ხო? ისე ამდენი ხანიც უნდა ავსულიყავით და გამოგეცვალა. აი მე ხო, ისე გამოვარდი უცებ. It's okay. Someday I'm gonna be with you. ვა, შენი დედა ვატირე რა. დედა იჯიში მამას. ხო. რა გჭირს, რა ხმა გაქვს? გამიცივდა წყალი ამ ქვაბმა აურია ისევ და გაითიშა რა. მოკლედ რა, ერთი დღე დაგტოვე და უკვე ყველაფერი აურიე, ხო? როგორ გეკადრება რა? ძალიან მშვენივრად უმკლავდები ყველაფერს რა. უბრალოდ გაცივდა თუ საერთოდ გაფუჭდა? აუ არ ვიცი რა, რავი რაღაცა უნდა მოვიფიქრო რა. ახალი შეკვეთა ავიღეთ და დამკვეთს რაღაცა ფულს გამოვართმევ და ამოვიყვან ხელოსანს და რაღაცა უნდა ვქნა, არ ვიცი. მე ოქრო ბიჭი ხარ, მიყვარხარ. მეც რა შევით, როდის მოდიხართ? დღეს საღამოს გვაქვს ფრენა. კარგია, ეთერიმ გაიკეთა ანალიზები? კი, მაგრამ მე დამეძინა და ვერ წავყევი. ხო იცი რა ტიპია, არ გამაღვიძა, ნიკუშა წაყვა. საღოლ ძმაო მაგ ბიჭს რა, მაგის ვალიდან ვერ ამოვალ, ალბათ ვერასდროს. ხო, მართლა ძალიან დაგვეხმარა. დახმარებაზე გამახსენდა. რა მე უნდა შემომაპარო? მე არა, ელენემ. რა უნდა? კატოსთან დამტოვოს საღამომდეო. იცის გზები რა, საიდან უნდა მომიდგეს. რა პრობლემაა მერე? დაჟე მაწყობს მეც. სამსახურიდან რაღაც ცოტა გვიან გამოვალ, იქით-აქეთ სარბენი არ ვიქნები. კაი, მაშინ ვეტყვი, რომ საქმე ჩავუწყვე. კი ბატონო. წავედი ეხლა რაღაც უნდა ვუქნე ამ ქვებს, რომ გადავივლო წყალი რა. საღამომდე მიდი. კაი, მიდი. Easy love. ესე ორი დღისთვის ამდენი რამე ცოტა ბევრი ხო არა? შენ რა ორსწვლების ამბავი არ იცი, სანამ ეხა იქ ჩავალ და ჩამოვალ, შეიძლება 100 ჯერ მომიდეს გამოცვლა. მისმინე? ეხლა წარმოიდგინე ერთ წელიწადში ბავშვი რო გვეყოლება. მერე ბავშვის ანსასხმლის წაღება დატოვებაზე მოგვიწევს დავა. ხო და მოდი თავიდანვე შევთანხმდეთ, რომ მაგას მე გადავწყვეტ ხოლმე, კაი? ნუ ჩემი აზრი არაა მნიშვნელოვანი. როგორ არა არის, მაგრამ მე მაინც გადამწყვეტი სიტყვა უნდა ვთქვა, კაი? ვეტოს უფლება მიღებული გაქვთ ახლა. ვინა? ჩემი ფიტნეს მეგობარია ერთი, რომელიც რაღაც პროტეინების შეიქს მტენის და ვერ გავაგებინა, რომ არ მინდა. მომისმინე, ექიმის გარეშე არაფერი არ მიიღო, გაიგე? არა, არც ვაპირებ. გინდა დავილაპარაკო? არა, გადაივიე. მე რაც მინდა ის არის, რომ შენ ეს ჩააგორო ქვევით რა. ესე მაინც დარწმუნებული ხარ, ახლა ორი დღისთვის ამდენი რამე რო გვინდა? კაი, ხო. მიმაქ. всё. იღბლიანს გაუმარჯოს. ნასვამი ხარ? არა. პახმელია. ვა, ნაღდად აღარ მეგონა ძმაო, შენ თუ სასმლის ფული კიდე დაგრჩებოდა რა. მაგაზე არ იდარტო, იქ ისედაც პრემია იყო. მაგრამ შენი ბრალია, შენ დამთარსე. რა დაგთარსე ბიჭო? გაგაფრთხილე და მართალიც ვიყავი. არა? მაგრამ შენ რაც გუშინ გააკეთე, საღოლ ძმაო, საღოლ. კაი, დიდი არაფერი რა. რა? 9200 ლარი დიდი არაფერია? ბიჭო, 100 ლარზე და 200 ლარზე ვტილაობდი და ეგ მიხაროდა და შენ კიდე ამ დროს. ცოტა ჩუმად არ შეგიძლია? არ მინდა რომ კასპერამ გაიგოს ეს ამბავი რა. ე. რატო? იმიტომ რომ ეზიზღება თამაში. შეიძლება მაგის გამო გაგვაგდოს ორივე სამსახურიდან. კაი, მე კასპერას არაფერს ვეტყვი. მაგრამ შენ გეტყვი. რა მოუშვა? დღესაც ხო არ მივცხოთ, ა? მაგარ პალასაზე ხარ. დაივიწყე. შანსი არ არის მაგის. და ისეც მივქანე, რომ გუშინ გამოკევი. გასაგებია? მაგას ნუ ამბობ. ღმერთმა არ გიწვინოს, რომ მაგ პალასას აფუჭე. ბიჭო, რა გინდა? მინდა რომ შევირგო ეს ფული და ჩემი გეგმები მაქვს ძმაო რა. რა გეგმები? მანქანას ვარჩევ ჩემი, მინდა რომ გავყიდო და რაღაცა ფული მინდა დავამატო და ვიყიდო ახალი მანქანა მარიამისთვის. აუ, რა ჯიგარი ხარ კობს. აი შენმა ცოლმა უნდა თქვას ქმარი მყავსო რა. ხო, რავი, მინდა რომ მოვასწრო ყიდვა სანამ ჩამოვა და რაღაცა სიურპრიზის პონჩიც გამომივიდეს რა. აი მეც რომ მომეგო, მეც გავუკეთებდი ჩემ თავს სიურპრიზს. აა შენ მოაპირებდი ისედაც მოცემას. მე რატო? გეკუთვნის ძმაო და იმიტომ. და რა პონტში მეკუთვნის? იმ პონტში რომ ერთად ვიყავით სათამაშოდ, მოვიგე და შენი დამსახურებაცაა რაღაც პონტში. ჩემი დამსახურება? ხო, შენ არ მითხარი, შემოდი და ითამაშეო. შენ რო მანქანისთვის გჭირდება? მოდი შენ მაგაზე არ ინერვიულო რა. ჯიგარი ხარ კობა რა. ხო გაიგე შე ჩემ. არა, ეგ ისედაც ვიცოდი. აი შენ ცოლსაც დარწმუნებული ვარ მაგრად გაუსწორდება ახალი მანქანა. ხო ყოფნის? კი, შენ არ ინერვიულო მეთქი მაგაზე გეუბნები რა. აიღე რა. ალო, გამარჯობა, მანქანის თაობაზე გიკრავს. დიახ. ყოფილა. ჩემ უდაში ხო არ ჩააგდე ჩალაგების დროს. აუ. ლოგინზე დავტოვე რა. კარგი, ოღონდ შენ და ბავშვმა არ ინერვიულოთ და თუ გინდა ახალს გიყიდ. არა, ტელეფონის გარეშე გავძლებ რამენაირად. მომე შენგან დაურეკავ. მომიცი? არა. დაურეკოთ ქეთინოს. ხო, გიორგი. დედა, მე ვარ, გესმის? ანა, გიორგის ტელეფონით რატომ რეკავ? აუ, იმიტომ რომ ჩემი ტელეფონი დამჩა თბილისში. ხო და რაღაცა მინდოდა მეთხოვა შენთვის რა, ეხა მე და გიორგი კახეთში მივდივართ. ეხა ჩავცვლით გომბორს. უი, რა კარგია. როგორც იქნა შენ გიორგი და ბავშვი ჰაერზე გახვალთ. ეცადე უფრო დიდხანს დარჩე. სხვათა შორის მე ძალიან მომწონს ეგ აზრი. მერე მოკიდე შენ ცოლს ხელი და დარჩი. ო, კაი დედა, ეხა კახეთში ნამდვილად ვერ გადავალ საცხოვრებლად. აუ, რაღაც მინდა რომ გთხოვო და მისმენ? რა მოხდა, მიდი. მოკლედ, გიორგის დაურეკა ეხა ჩვენი კორპუსის თავმჯდომარემ, რომ რაღაცა უცნაური გაზის სუნი დგას მთელ სადარბაზოშიო და გეხვეწები შეგიძლია მიხვიდე სახლში და დახვდე, უნდა შეამოწმონ. კი, როგორ არა, მაგრამ გასაღები? და გასაღები ხო მოგეცი? კი არა და გიორგიმ ხო მოგცა, სად დარიგო? ყოველი შემთხვევისთვის. აუ, სად დავდე? ეხა ვერ მოვტრიალდე. არა, არა, არ მოტრიალდეთ, ვიპოვი. ვიპოვი კი არა, გამახსენდა სადაც დევს. ნამდვილად? და მაინც ფრთხილად იკავით, მართლა არ ჟონავდეს ის გაზი. თქვენ ჩემი დარდი ნუ გექნებათ შეირგეთ ეს დასვენება და გიორგი ანას კვება შენ გაბარებ. ხომ იცი არაფერს ჭამს? მისია მიღებულია. კაი დედა, გეხვეწები რა, რომ მიხვალ დამირეკე ოღონდ. მადლობა დიდი. კარგი. ვიცი, რაც ახლა შვილიშვილს ეღუდება, იმის მერე მე მგონი რაღაც სხვა ტალღაზე გადავიდა ჩვენი ქეთინო. და რა გიკვირს ახლა მე რა ასე არა ვარ. სამსახური, ცხოვრება, ყველაფერი დამავიწყდა და მარტო მადარდებ შენ და ბავშვი. მოდი. ე, საით? ქვევით, მეგონა შენ ისვენებდი. ფოიეში ვიყავი, ეთერი რაღაც დოკუმენტურ ფილმს უყურებს და შეყვა. უი, თუ დრო გაქვს, ცოტა ხანი მოგიტაცო? სად მიტაცებ? მოლში ვაპირებდი გასვლას ჩემთვის რაღაც წყიდვა მინდოდა. ახლოსაა? კი, აქვე სასტუმროს გვერდით ზუსტად. უი, რა კაია, ელენე დაკობასთვის ვაპირებდი რაღაცების ყიდვას. დედაჩემსაც ვუყიდი. ეთერი დედით არ წამოვალ? არ ვიცი, ვკითხავ და თუ არ წამოვალ, მარტო მე წამოვალ. კაი, მე ქვევით გველოდები. კაი, დროებით.